ამერიკის ეროვნულ-დემოკრატიული ინსტიტუტის მხარდაჭერით სხვადასხვა რეგიონის საარჩევნო ოლქებში ამომრჩევლებსა და მაჟორიტარ დეპუტატებს შორის შეხვედრები მიმდინარეობს. დღეს შეხვედრა ფოთში შედგა. ეკა ბესელიამ 8 თვიანი მუშაობის შედეგები შეაჯამა და მოსახლეობას ის პრობლემები მოისმინა, რომლებიც ყველაზე მეტად აქტუალურია. შეხვედრას NDI-ს ოფისის ხელმძღვანელი საქართველოში ლუის ნავაროც ესწრებოდა. იმედს გამოთქვამთ, რომ ყველა მაჟორიტარი გამართავს მსგავსი ტიპის შეხვედრას. დღეს მოვისმინეთ რეგიონში არსებული პრობლემების შესახებ. ესახება წყალს, თევზჭერას და ჯანდაცვის სფეროს. მაჟორიტარმა დეპუტატმა კი ამომრჩევლებს ჩატარებული სამუშაოების შედეგები გააცნო. ასეთი საჯარო შეხვედრების გამართვას მხარს ვუჭერთ. საკმაოდ საინტერესო პრეზენტაცია იყო, საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტები არის დაწყებული, ძალიან ბევრი პრობლემაა, რომელიც ჩვენ წამოვწიეთ და ასევე უკვე მეორე ნაწილი ვაჩვენეთ რა პრობლემებია, რომელიც დგას ქალაქში. არა მარტო ის, რომელიც უკავშირდება დეპუტატის საქმიანობას, ის რაც ქალაქს აწუხებს და სადაც დეპუტატის წარმომადგენლობა და ამ პრობლემების მთავრობასთან წინ წამოწევა არის მნიშვნელოვანი.